შემთვის მართლა ძალიან დიდი პატივია ხარ გონმა მე ძალიან გაბრაზე ხარ ამიტომ გვეცდები ძალიან მოკლედ გითხათ რისი თქმა მინდა და რისი თქმა წინ არის ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანსა დღეს აქ მოხვედით ხა 24 თებერვალი არის უკვე ისტორიული თარიღია პრინციპული თარიღია როცა ჩვენ თვალწინ სამყარო გაიყო ორად და ერთ ხარეს არის ნათელი და მეორე შაშან ზუსტად ერთი წლის წინ ამ დღეს მთელ ცივილიზებულ სამყაროს დაეცემოდა ჯერ როდესაც ამ დღეში კიევი დაეცემოდა და კიევი თუ დაეცემოდა გასაგებია რა დაემართებოდა ჩვენ ქვეყანასაც ხო დავკარგავდით ძალიან ძალიან მაღალი ალბათობით ყველაზე ძვირფას რაც გვაქვს დამოუკიდებლობა რომელიც ეს სიცოცხლე და უამრავი სისხლი გვაქვს ამისთვის დაღრმა ანუ მე მოხდა სასწაული ისაცაც ახლა ჩვენ უყურებთ ერთი წელია უკვე ეს არის რეალური სასწაული. ლაივში უყურებთ უკრაინელები რას აკეთებენ, როგორ გააჩენეს ეს ბოროტების იმპერია და ძალიან მაღალი ალბათობით მე შეიძლება ჩემ ცხოვრებაში უკვე მეორედ მოესწრო ამ იმპერიის რღვევას. ამას აკეთებენ უკრაინელები ჩვენ თვალწინ. ესეთი დღე არის. ძალიან ცხადი ხაზი გაივლო, სად არის მორალი, სად არის ამორალურობა, სად არის თეთრი, სად არის შავი. ის რო თქვენ დღეს აქ ხართ ეს არის დასტური მისი რომ თქვენ არ ჭირდება ამის ახსნა ამის გამო მინდა მართლა მადლობა გადაგ მარტო იმის გამო კი არა რომ მოხვედით იმის გამო რომ თქვენ ხართ ის ხალხი ვისაც დღეს მიუხედავად ყველაფრისა არაფრის ახსნა აღარ ჭირდება არ ჭირდება იმის ახსნა ვინ არის ამ ბრძოლაში სიკეთის ხარეს და ვინ არის ბოროტების ხარეს აი ხო ყავთ გარშემო ყველას ყავს გარშემო ადამიანები რომლებსაც ჯერ კიდე დღეს ერთი წლის თავზე 24 თებერვალს რაღაცის ახსნა ჭირდება რომ სად არის სიკეთე სად არის ბოროტება რაღაც კიდე უნდა აუხსნა ხოდა მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის რომ თქვენ ხართ ეგ ხალხი რომელსაც ყველაფერი ესმის რომელსაც დამატებით არაფრის ახსნა არ ჭირდება თქვენ ხართ საბოლოო ჯამში იმედი აქედან ხალხი რო გარბის ამ ქვეყნიდან იმის გამო კი არ გარბის რომ რაღაცა უჭირს იმის გამო გარბია რომ ჩვენი ჯამში ქვეყნების იმედი დაკარგეს, რომ ჩვენ შევძლებთ ნორმალური ქვეყნის აშენებას. მაგრამ თქვენ რო ეს აჩვენებს, რომ ტყუილია. ამ ბრძოლასაც მოვიგებთ, ამაცაც მოვიშორებთ და ნორმალურ ქვეყანასაც ავაშენებთ. დიდება უკრაინას და დიდება საქართველოს. მადლობა კიდევ ერთხელ.